საქართველოს არჩევანს შაბათს გააკეთებს. მოლდოვა კი დღეს ირჩევს. ქვეყანაში ერთდროულად მიმდინარეობს საპრეზიდენტო არჩევნები და რეფერენდუმი იმის შესახებ, უნდა ჩაიწეროს თუ არა ქვეყნის კონსტიტუციაში, რომ მოლდოვა ევროკავშირის წევრი უნდა გახდეს. საარჩევნო უბნები ჩვენი დროით ზუსტად 10 საათზე დაიხურება. მალე გაირკვევა შედეგებიც. პრეზიდენტი მაია სანდუ, რომელიც პროდასავლელ პოლიტიკოსად მიიჩნევა, მეორე ვადით ეცდება თანამდებობაზე დარჩენას. სწორედ ის გეგმავს ქვეყნის კონსტიტუციაში შესაბამისი ჩანაწერის გაკეთებას. სანდუს მთავარი კონკურენტი ყოფილი გენერალური პროკურორი ალექსანდრ სტოიანაღლოა, რომელიც სოციალისტურმა პარტიამ ყოფილი პრეზიდენტის იგორ დოდონის ნაცვლად წარადგინა. მათ გარდა საპრეზიდენტობისთვის კიდევ 9 პოლიტიკოსი იბრძვის. ბექა პატურაშვილი აკვირდება მოლდოვაში მიმდინარე პროცესებს, ის გვირდება ახლა სტუდიაში. ბექა, რა არჩევანის წინაშია მოლდოვა და როგორ მიმდინარეობს ენტრისმის პროცესი? თავისუფლად შეიძლება ითქვას, რომ მოლდოვა არის გზაგასაყარზე და ასეთ სვამენ ტოლობის ნიშანს, ყოფნა არ ყოფნის საკითხი ევროკავშირში. აი ასეთი სათაურებით ვრცელდება დღეს მთელი დღის განმავლობაში სტატიები უცხოურ მედიაში და ეს პირველ რიგში გულისხმობს გარდა საპრეზიდენტო არჩევნებისა იმ შედეგს, თუ რა შედეგი დადგება რეფერენდუმში, სადაც არის დასმული ერთადერთი კითხვა: უნდა გაწევრიანდეს თუ არა მოლდოვა ევროკავშირში? და ორი პასუხის არჩევანია: ან კი, ან არა. შეიძლება ითქვას, რომ რეფერენდუმი შედგა, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 20 წუთში უნდა დაიხუროს მოლდოვაში საარჩევნო უბნები, რომლებიც დილის 7 საათიდან გაიხსნა. ამ დროისთვის უკვე შეიძლება ითქვას, რომ ეს შედეგი დადგა, იმიტომ რომ დაახლოებით 18 საათზე ადგილობრივი დროით უკვე იყო 42%-ზე მეტი აქტივობა. დადგენილი წესის მიხედვით კი თუ 33%-ზე მეტი ამორჩეველი მიიღებდა ამ რეფერენდუმში მონაწილეობას, ეს რეფერენდუმი და მისი შედეგი ჩაითვლებოდა ვალიდურად. შესაბამისად, გავიგებთ ალბათ უკვე ახლო მომავალში, უახლოეს საათებში პირველად შედეგებს, თუ რა არჩევანი გაკეთდა უშუალოდ რეფერენდუმთან მიმართებაში. გადავინაცვლოთ საპრეზიდენტო არჩევნებზე. როგორც თქვით, 11 კანდიდატი არის სულ ამ საპრეზიდენტო არჩევნებში და აქედან ორი მთავარი ოპონენტი, ეს არის მაია სანდუ, მოქმედი პრეზიდენტი, რომელიც ეცდება, რომ მეორე ვადით მოიპოვოს მანდატი, და ალექსანდრ სტოიანოღლო, ეს არის სოციალისტური პარტიის კანდიდატი, რომელსაც აფასებენ როგორც მკვეთრად პრორუსულ კანდიდატს. ზოგადად მოლდოვაში ეს მკვეთრი განსხვავება ძალიან საგრძნობია პროდასავლურ როგორც პოლიტიკოსებს და პრორუს პოლიტიკოსებს, ასევე საზოგადოებაში არსებულ განწყობებთან მიმართებაში, და ახლა სწორედ ამიტომ განიხილება, რომ არის ერთგვარი გზაგასაყარი. ჯერჯერობით ვერ ვისაუბრებთ წინასწარ შედეგებზე, თუმცა შეგვიძლია ვისაუბროთ წინასწარ კვლევებზე, რაც ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. დაახლოებით 35% სხვადასხვა კვლევების მიხედვით იხრებოდა მაია სანდუს მხარეს, დაახლოებით 10% ჰქონდა მის ოპონენტს, სოციალისტური პარტიის წარმომადგენელს, დანარჩენ შემთხვევებში მხოლოდ 5% ფარგლებს არის მხარდაჭერა. და სწორედ აი ამიტომ არის, რომ აი ამ ორ ძირითად კანდიდატს მიდის შორის მიდის ახლა მთავარი კონკურენცია. მეორე ტურის დანიშნაც, ხო, ამ აქედან გამომდინარე არჩევნების წესი გულისხმობს, რომ 50% პლუს 1 ხმა უნდა მოიპოვოს პირველ ტურში კანდიდატმა, რომ მან გაიფორმოს გამარჯვება. შესაბამისად, აი ამ წინასწარ კვლევებს თუ დავეყრდნობით, არის დიდი ალბათობა, რომ 3 ნოემბერს უკვე მეორე ტური შედგეს არჩევნების, თუმცა აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება დაახლოებით 30% სამორჩევლის 30% არჩევანს, რომელიც მიიჩნევა, რომ არის გადაუწყვეტელი ამორჩეველი, და სწორედ აი ამ ხალხის მიერ დღეს მიცემულ ხმაზე იქნება ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. მილიონზე მეტმა ადამიანმა მოლდოვაში უკვე გააკეთა ამ დროისთვის არჩევანი. მე მოკლედ ვეცდები, რომ მიმოვიხილო ასევე წინასაარჩევნო პერიოდი, რომელიც ძალიან დაძაბული იყო, შეიძლება ასე ითქვას, და ძალიან ბევრი საუბრობს გარეჩარევაზე. პირდაპირ სახელდება, რომ რუსეთის მხრიდან არის გარეჩარევა. ეს არის მხოლოდ გარე აქტორების შეფასებები. თავად მოლდოვის სამართალდამცავმა ორგანოებმა გასული პერიოდის განმავლობაში არაერთი ოფიციალური განცხადება გააკეთეს, მათ შორის პირდაპირ რუსეთიდან ფულის გაგზავნასთან დაკავშირებით. სექტემბრის თვეში იყო ასეთი შემთხვევა, რომ 20
ერთდროულად რუსული ბანკებიდან ჩაერიცხა დაახლოებით 15 მილიონი ამერიკული დოლარის ეკვივალენტი თანხა. რაში ხარჯებოდა ეს თანხა? ამაზე ბევრი ინფორმაცია არსებობს. ერთ-ერთი არის აგიტაცია, რომ არ მიეცათ რეფერენდუმში ხმა ევროკავშირში ქვეყნის გაწევრიანებასთან დაკავშირებით და ზოგადად გაღვივება ანტიდასავლური განწყობების, აი ამ გამოწვევების წინაშე დგას ახლა მაია სანდუ და მისი კამპანია, რომ გაუმკლავდეს ეთნიკურად საკმაოდ ჭრელ საზოგადოებაში და სხვადასხვა განწყობების მქონე საზოგადოებაში გარეჩარევებს და მიაღწიოს მისთვის სასურველ შედეგს. დღეს გააკეთეს ამ კანდიდატებმა თავადაც არჩევანი და მცირე მიმართვაც, როგორც ამომრჩევლის, ასევე ზოგადად ქვეყნის მოსახლეობის მიმართ. მოლდოვას განსხვავებული მთავრობა სჭირდება. მოლდოვა სჭირდება პატივისცემა მოქალაქეების მიმართ, ჩვენი ხალხის მიმართ, განურჩევლად ეთნიკური წარმომავლობის, ასაკის, პოლიტიკური შეხედულებებისა და რელიგიისა. მე არ მივიღე მონაწილეობა რეფერენდუმში, მე არ ვემხრობი ამჟამინდელი ხელისუფლების პოზიციას, რომელმაც მოიფიქრა იდეა, რომელიც თავად ევროკავშირს არ უკავშირდება. ეს არის რეფერენდუმი კონსტიტუციის შესაცვლელად, მაგრამ ამავე დროს მე ვარ ევროპული მისწრაფებების მომხრე. მე მივეცი ხმა იმისთვის, რომ მოლდოვა განვითარდეს მშვიდობითა და თავისუფლებით, რათა მოლდოვამ შეძლოს მომავლის აშენება, რომელიც მას სურს და იმსახურებს. გამოდით და მიეცით ხმა, ყველა ხმას აქვს მნიშვნელობა. ჩვენი ხმა ევროკავშირის რეფერენდუმზე განსაზღვრავს ჩვენს ბედს მრავალი ათწლეულის განმავლობაში. რამდენიმე წუთი რჩება საარჩევნო პროცესის დახურვამდე. დაახლოებით ერთ ან ორ საათში ჩვენ უკვე გვეცოდინება მოლდოვაში და ამდგარი შედეგი, მათ შორის რეფერენდუმთან მიმართებით, სადაც წინასწარი კვლევებით დაახლოებით 60% უჭერს მხარს ქვეყნის ევროინტეგრაციას და წინასწარი კვლევებით ასევე ლიდერობდა მაია სანდუ. ნახოთ, მოახერხებს თუ არა ეს კანდიდატი პირველივე ტურში გამარჯვების მიღწევას. მადლობა, ეს ბექა პატურაშვილი იყო, რომელიც მოლდოვაში მიმდინარე არჩევნების შესახებ საუბრობდა.